როდესაც შენი ცოლი არ გიყვარს. ესე იგი 3-4 შვილი გაგიჩინა და მე ახალგაზრდა გოგო ნახე და გაეკიდე. ვინ ახარ შენ ამის მე? იცი რა ცუდი ხასიათები იყო ნერვებს მიშლიდა. და შენ რა გადასარევი ხასიათები ქონდა? განა ქრისტიანობა მოთმინებას არ გვასწავლის, იშვილები რო გიყვარს, ხარიდან მოგივიდა და პირიქით, ქალებიც აკეთებენ იგივეს, ანუ შენ თუ შენი სხეულის ნაწილი, რომელიც შენი ცოლია, შენ თუ შენი სხეულის ნაწილი, რომელიც შენი ქმარი არ გიყვარს და შენ არ შეგიძლია მისთვის მოკვდე და გასცე საკუთარი თავი ბოლომდე. და შესაბამისად არ შვილები არ გიყვარს, იმიტომ რომ შვილები ამ დროს უბედურდებიან, სამშობლო გეყვარება არ გადამრი. ღმერთი საერთოდ ვერ დაინახავ ვერასოდეს. ამიტომ ოჯახი არის მასწავლებელი ჩვენი ადამიანობისა, ღვთის ხატობით და მსგავსობისა და ჩვენი მასწავლებელი ქრისტეს სიყვარულის. ამიტომ ქრისტიანული ოჯახი არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ისე როგორც მონასტერი.